Քართული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა სოზარ სუბარმაკი დირექტორების გათავისუფლებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გამართა. მისი თქმით, სკოლებს არა დირექტორები და მასწავლებლები, არამედ მანდატურები მართავენ. Քართული პარტია შექმნილი ვითარების გამოსასწორებლად ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრს წერილობით მიმართავს. Ჩვენ ვაპირებთ, პირველი, მოამზადოთ სერიოზული დოკუმენტი, სადაც მივწერთ ადამიანის უფლების დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციებს, მათ შორის UNICEF-ს, როგორ მოიხსენებს პრეზიდენტი და რა პოლიტიკას ატარებს სახელმწიფო და როგორ მოიხსენებს პრეზიდენტი ბავშვებს, რომლებიც სრულიად კანონიერად გამოხატავენ თავიანთ პროტესტს.